მოგესალმებით. მე მეგიტა ლახაძე ვარ, გეოგრაფი. დავთხოვ მეათე კლასელებს, რომ შემოგვიერთდეთ ტელეეკრანებთან და დავიწყოთ ჩვენი საინტერესო გაკვეთილი. გაგახსენებთ წინა გაკვეთილის თემას, ჩვენ ვისაუბრეთ ჩინეთის სახალხო რესპუბლიკის შესახებ. შეგახსენებთ ძირითადად რაზე გავაკეთეთ აქცენტი, რა განვიხილეთ, ეს იყო ჩინეთის გეოგრაფიული მდებარეობის როლი თვითონ ქვეყნის განვითარებაში, დეტალურად განვიხილეთ მისი საზღვრების როლი და სოციალური, ეკონომიკური, პოლიტიკური სიმძლავრეები და ქვეყნის განვითარება. დღევანდელი გაკვეთილი გახლავთ იაპონია, რომელიც ასევე აღმოსავლეთ აზიის რეგიონის სახელმწიფოს წარმოადგენს და რა თქმა უნდა, აქაც განვიხილავთ ქვეყანას, თუმცა მოდი დღეს სხვა მიმართულებით წავიდეთ, სხვა მიზნიდან ამოვიდეთ და დღეს უკვე ყურადღებას გავამახვილებთ ქვეყნის ტრადიციებზე, ისტორიულ და გეოგრაფიულ თავისებურებებზე, რომელსაც უმნიშვნელოვანესი როლი უჭირავს ქვეყნის განვითარებაში. კიდევ ერთხელ დავაზუსტებ, აღმოსავლეთ აზიის ქვეყანა, რეგიონის ქვეყანა, რომელიც გახლავთ კუნძულოვანი, ძველი კუნძულოვანი ცივილიზაცია, ცხელი წყაროებით, გამორჩეული პეიზაჟებით და რა თქმა უნდა, განცალკევებით მდგომი თვითონ აზიის კონტინენტისგან და აზიის მატერიკული ნაწილისაგან. ვიდრე უშუალოდ განვიხილავდეთ თქვენთან ერთად და უფრო მეტად ვიმსჯელებდეთ ქვეყნის სხვადასხვა მიმართულებით განვითარებაზე და მნიშვნელობაზე, მინდა აუცილებლად გავიხსენოთ ის მნიშვნელოვანი და შემორჩენილი ტრადიციები, რომელსაც იაპონიამ ასეთი სახით, ასეთი მდგომარეობით დღემდე შემოინახა და რა თქმა უნდა, გვაზიარებს ჩვენს უცხოელებს თავის ტრადიციებს. შეგვიძლია ამისათვის გავიხსენოთ თუნდაც ჩაისმის რიტუალი, ჩაისმის ტრადიცია, რომელსაც ადგილობრივები სადოს უწოდებენ, რაც ჩაის გზას ნიშნავს. ეს ყველაფერი მოდის ჩინეთის ცივილიზაციიდან, მაგრამ სამწუხაროდ ჩინეთში ეს რიტუალი დღეს უკვე აღარ სრულდება და იაპონელებმა სწორედ ეს განსხვავებული ტრადიცია დღემდე შემოინახეს, თუმცა აქაც მხოლოდ ბუდისტური ტიპის ტაძრებში ხდება ამ რიტუალის განხორციელება და დამოკიდებულია ძალიან ბევრ მნიშვნელოვან წესთან. თუნდაც ის, რომ თუ მწვანე ჩაის და ამ შემთხვევაში ყოველთვის მწვანე ჩაია გამოყენებული, გოგრით მოხატული ტიპის ჭურჭელით მიირთმევთ, ესე იგი გისურვებენ ჯანმრთელობას. აი ეს რიტუალი ძალიან მნიშვნელოვანია თვითონ იაპონელებისთვის და მის უშუალოდ სმის პროცესაც კი ჩაისმის პროცესაც კი თავისი წესები გააჩნია. არ შეიძლება არ განვიხილოთ საკურას ყვავილობის პერიოდი, რომელიც იწყება მარტის ბოლოს და 2 კვირა გრძელდება, განსაკუთრებით აღნიშნავს ამ ყველაფერს იაპონია, ასევე კიმონო, მათი ეროვნული ტანსაცმელი, რომელსაც იყენებდა როგორც ქალი, ასევე მამაკაცი, გეტა, იაპონური ხის ფეხსაცმელი, რომელიც უცხოელებისთვის საკმაოდ სახიფათოა, თუმცა არაჩვეულებრივად ფლობენ მის ტარების უნარი გააჩნიათ და სამხედრო მოქმედებებისაც კი ძველი იაპონელები, სამურაები მას იყენებდნენ კიდევაც და სამურაები ვახსენე, ეს არის ინდუსტრიამდელი სამხედრო პირები. აი ეს ყველაფერი ეს ტრადიციები, რაც ქვეყანამ დღემდე შეინარჩუნა, ალბათ ბევრ გარკვეულ თავისებურებებთან არის დამოკიდებული. სწორედ დღეს ჩვენ მე თქვენთან ერთად შევეცდები ეს თავისებურებები დაგანახოთ და როგორ მოვიდა დღემდე იაპონია. როგორ შეძლო მან ამ ყველაფრის ამ ფორმით შენარჩუნება. თუ დასავლური სამყაროდან შევხედავთ, დასავლეთი იაპონიას აღიქვამს სრულიად მაღალ განვითარებულ, ძლიერ სოციალური, ეკონომიკური, პოლიტიკური და ტექნოლოგიური ძლიერ ქვეყანას თავისი ტრადიციული ატრიბუტების თანხლებით. მაგრამ მნიშვნელოვანია ალბათ დავსვათ კითხვა და ეს კითხვა თქვენთვისაც საინტერესო იქნება, თუ როგორ მოახერხა ის, რომ იაპონიამ როგორც აღმოსავლურმა სახელმწიფომ პირველმა შეძლო დასავლეთის სახელმწიფოებთან ერთად ასეთი სერიოზული ცვლილება, წამყვანი პოზიციები, წამყვანი სტატუსი მოეპოვებინა. ამიტომ უმჯობესია მივყვეთ თანმიმდევრობით და გამოვიტანოთ როგორც გეოგრაფიული, ისტორიული, კულტურული თავისებურებების როლი ქვეყნის განვითარებაში. მოდით მე ამ შემთხვევაში დავიწყებ, რა თქმა უნდა, თვითონ იაპონიის გეოგრაფიული მდებარეობით, თვითონ იაპონია, რომელიც კიდევ ერთხელ ვიმეორებ, კუნძულოვან არქიპელაგია და ქვეყანა არქიპელაგს წარმოადგენს, მდებარეობს წყნარ ოკეანის ტერიტორიაზე, შედგება დაახლოებით 6852 კუნძულისაგან, თქვენ ამას ხედავთ კიდეც სწორედ ეკრანზე და უმეტესად დატვირთვა მოდის კუნძულ ჰოკაიდოზე, რომელიც ყველაზე მეტად ათვისებული და დასახლებულია. რა თქმა უნდა, სხვა კუნძულებიც მნიშვნელოვანია, თუმცა თუ მთლიანი კუნძულების საერთო
ფართობს წარმოვიდგენთ, დაახლოებით ჩვენ ეს ფართობი შეგვიძლია შევადაროთ ვიეტნამის, ფინეთის ფართობს და ამერიკის შეერთებული შტატების, კალიფორნიის შტატის ფართობზეც კი მცირე საერთო მთლიან ფართობს ქმნის ქვეყნის ტერიტორია. გარდა ამისა, მნიშვნელოვანია მისი კლიმატი. კლიმატის ჩამოყალიბებაში ხელს უწყობს მუსონური ჰაერის მასები, მუსონები, ასევე ძალიან მნიშვნელოვანია თვითონ წყნარი ოკეანეში არსებული თბილი და ცივი დინებები, რომელიც მოცემულ რეგიონში თევზჭერისათვის სასიკეთო და ხელსაყრელ თევზჭერის რაიონებსაც ქმნის და ქვეყანა ამას თავის სასიკეთოდ იყენებს. თუ წავალთ თუ როგორ მოხდა თვითონ იაპონიის ცივილიზაციის ჩამოყალიბება, აქ უნდა აუცილებლად ვთქვათ ოსაკას დაბლობი, სადაც პირველი იაპონური ცივილიზაციის ჩამოყალიბება დაიწყო. სწორედ აქ მდებარეობს დღეს ძალიან მნიშვნელოვანი ქალაქი კიოტო. შემდეგ უკვე ოსაკას დაბლობიდან მოსახლეობამ უკვე გადაინაცვლა უფრო მეტად ნაყოფიერ მიწებზე, სტრატეგიულ მიწებზე, როგორიც იყო კანტოს დაბლობი და სწორედ აქ მდებარეობს თვითონ იაპონიის ერთ-ერთი და არა მარტო ერთ-ერთი მთლიანად მსოფლიოს უდიდესი აგლომერაცია ტოკიო და იაპონიის ყველაზე დიდი ქალაქი თვითონ ტოკიო, რომელიც ათვისებულია ძალიან მჭიდროდ დასახლებულია და მნიშვნელოვან პოლიტიკურ, სოციალურ და ეკონომიკურ როლს თამაშობს თვითონ ქვეყნისათვის. გარდა ამისა, მნიშვნელოვანია ასევე ვთქვათ, რომ თვითონ ქვეყანა მთაგორიანია. ძალიან ბევრი მდინარეები აქვს, თუმცა უმეტესად ეს მდინარეები არის მთის, ამიტომ ხვდებით უკვე, რომ მთის მდინარეები არის ძალიან სწრაფი, ძალიან ჩქარი, ამიტომ მათი ათვისება და გამოყენება ძალიან რთულია. შესაბამისად, მოსახლეობა ამიტომ უფრო მეტად სანაპირო ზოლს ირჩევს როგორც დასახლების არეალს და სწორედ იქ სახლდება და იწყებს შემდგომში სხვადასხვა ტიპის სამეურნეო საქმიანობის განხორციელებას. ეს რაც შეიძლებოდა ჩვენ გვეთქვა უშუალოდ თვითონ ქვეყნის გეოგრაფიულ მთავარ მინიშნებებზე, მაგრამ აუცილებლად ასევე ჩვენ აქ უნდა ვთქვათ და დავსვათ კიდევ ერთი კითხვა. ეს კითხვა მდგომარეობს შემდეგში. თუ რა როლი ითამაშა სწორედ ტრადიციებმა, გეოგრაფიულმა და ისტორიულმა და კულტურულმა თავისებურებებმა ქვეყნის განვითარებაში. ასეთ შემთხვევაში ალბათ თქვენც დამეთანხმებით, თუ ჩვენ კიდევ ერთხელ ვიმეორებ პირისპირ მოგვეცემოდა მსჯელობის საშუალება, რომ ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს იმ ტრადიციების და იმ თვითყოფადობის შენარჩუნებას, რაშიც სწორედ გეოგრაფიულ თავისებურებას კიდევ ერთხელ ვიმეორებ მნიშვნელოვანი როლი უჭირავს. რა თვალსაზრისით? ის ბევრად დაშორებით მდებარეობდა სხვა ქვეყნებისგან, სხვა ტერიტორიებისგან, ასევე განცალკევებით ყოფნამ სწორედ ხელი შეუწყო აი ამ თვითყოფადობის შენარჩუნებას და ერთი რამ უნდა ითქვას, ის თითქმის არასდროს არ ყოფილა უცხო დასავლური ძალების მხრივ ათვისებული და დაპყრობილი. გარდა ამისა, ძალიან მნიშვნელოვანია გავიხსენოთ ისტორიული თავისებურება, რაც დაკავშირებულია იაპონიის იზოლაციასთან, თვითიზოლაციასთან, რომელმაც 200 წელზე მეც გასტანა, დაიწყო მე-17 საუკუნეში, იაპონიამ ჩაკეტა სხვა ყველა გარე სამყაროსთვის თავისი საზღვრები და ფაქტობრივად ნულოვანი გახადა კონტაქტი სხვა ტერიტორიებთან, სხვა ქვეყნებთან, მაგრამ აქაც ისევ და ისევ მნიშვნელოვანი რჩებოდა ის პრობლემა, რაც ქვეყანას დღეს ისევ აწუხებს, ეს არის ბუნებრივი რესურსების სიმცირე და მიწების სიმცირე. ამ პერიოდისთვის, ამ შემთხვევაში, რა თქმა უნდა, ძალიან მნიშვნელოვან როლს იმისთვის, რომ ეს რესურსები როგორღაც მოეძიებინა თავისი ქვეყნის საზღვრების გარეთ, სწორედ ამ მნიშვნელოვან როლს ასრულებდა კორეის ნახევარკუნძული. ჩვენ შეგვიძლია ვნახოთ სწორედ აი ამ რუკაზე, თქვენ ახლა გამოჩნდება უშუალოდ ეს რუკა და თქვენ რუკაზე უკვე დაინახავთ თვითონ იაპონიას და კორეის ნახევარკუნძულს და სწორედ კორეის ნახევარკუნძული წარმოადგენდა მნიშვნელოვან დერეფას ის რომ გადასულიყო აზიის კონტინენტისაკენ და აზიის კონტინენტთან ქონოდა მჭიდრო კავშირი. გარდა ამისა, თავისთავად თვითონ აი ამ იზოლაციას თავისი შედეგებიც ჰქონდა. თუ ისე ისტორიულ მახასიათებლებით განვიხილავთ, მაშინ იზოლაციის შედეგები რა იყო? ის რომ შეფერხდა ქვეყნის სოციალური და პოლიტიკური განვითარება, თუმცა თუ გავიხსენებთ კოლონიურ პერიოდს და ამ კოლონიური პერიოდის გახსენებისთვის ჩვენ დაგვეხმარება სწორედ შემდეგი რუკა. ეს რუკა გახლავთ, სადაც სწორედ ასახულია თუ როგორ იყო მსოფლიო გადანაწილებული
დასავლეთის კოლონიური სამყაროს მხრიდან, სწორედ ამ რუკაზე თქვენ ახლა უკვე დაინახავთ, რომ იაპონია არასოდეს არ ყოფილა დასავლეთის მიერ კოლონიზირებული, ანუ კოლონიის პერიოდი მას ფაქტობრივად არ შეხებია სხვა აზიური სახელმწიფოებისგან განსხვავებით. ამიტომ ამან ამ მხრივ ითამაშა დადებითი როლი და სწორედ აი ამ პერიოდში ვითარდება და ძალიან იხვეწება ეროვნული კულტურა და ტრადიციები, მაგრამ ძალიან ეშლება ხელი სავაჭრო ეკონომიკურ ურთიერთობებს და აი ასეთ საბაზრო ტიპის ურთიერთობებს. თვითონ ეს კოლონიზაციის პერიოდის შემდეგ, რა თქმა უნდა, თავისთავად იზოლაციის პერიოდი გრძელდება მე-19 საუკუნის შუა პერიოდამდე და როდესაც სრულდება იზოლაციის პერიოდი, სრულიად განსხვავებულ იაპონიას ვიღებთ. იაპონიაში ძალიან სწრაფი ტემპით მიდის ინდუსტრიალიზაციის ტემპი, იზრდება რა თქმა უნდა, სწრაფად მოდერნიზდება ქვეყანა და სწორედ აქ იწყებს დასავლური ელემენტების შემოტანას, ოღონდ რაციონალური თვალსაზრისით ითვისებს და კონსერვირებული, ეგრეთ წოდებული დაკონსერვებული ტრადიციები ფაქტობრივად არ მოიშალა, რადგან კარგად გაუძლო უცხოური ძალის შემოსვლა შემდგომ პერიოდში. საერთოდ იცვლება ქვეყნის როლი მეორე მსოფლიო ომის შემდეგ, რადგან ქვეყანა მთავარ აქცენტს აკეთებს სწორედ განათლებაზე და განათლებაა პრიორიტეტი და მისი სოციალური და ეკონომიკური ღირებულება დღეს ძალიან კარგად იცის იაპონიამ ყველაზე განათლებულ ერთ-ერთ ქვეყანას წარმოადგენს და ასევე ცვლის სამხედრო თვალსაზრისით თავის დამოკიდებულებას, ის უარს ამბობს ომზე და ძალის მიერ გამოყენებაზე სხვადასხვა საერთაშორისო კონფლიქტებში. ეს ჩვენ განვიხილეთ ისტორიული, ტრადიციული კავშირი გეოგრაფიულ თავისებურებებთან, მაგრამ მოდით შევეხოთ იმ სისუსტეებს, რაც შეიძლება სირთულეებში დავინახოთ იაპონიის გეოგრაფიულ მდებარეობას, როდესაც ვეხებით და ეს გახლავთ მისი კიდევ ერთხელ ვისაუბრობ მთიანი ტერიტორია, ძალიან ართულებს ეს ყველაფერი, რომ უფრო ბეტი ტერიტორიები იქნას ათვისებული და გამოყენებული საყოფაცხოვრებო პირობების თვალსაზრისით დიდძალ ფინანსებთან არის დაკავშირებული. ამას ემატება, რომ საცხოვრებელი და დაახლოებით დასამუშავებელი მიწები თითქმის იმდენივე აქვს, რაც სამხრეთ კორეას. და მისი მთავარი გამოწვევა კიდევ შემდეგია, რომ რა გააკეთოს მოსახლეობის ასეთი დიდი რაოდენობა, როგორ დააკმაყოფილოს შესაბამისი რესურსებით და თუ ჩვენ შევხედავთ სიმჭიდროვის რუკას, თვითონ იაპონიის სიმჭიდროვის რუკას დავინახავთ შემდეგ რაღაცას, რომ სადაც სასოფლო სამეურნეო რეგიონებია, უფრო მეტად იქ ნაკლებად არის სიმჭიდროვე გამოხატული და ნაკლებად არის მოსახლეობა დასახლებული და უფრო მეტად ათვისებულია სწორედ აღმოსავლეთი წყნარი ოკეანის აღმოსავლეთ სანაპირო ხაზი, კუნძულ ჰონსიუზე მოდის, ისევ ვიმეორებ, დატვირთვა, სადაც ძალიან მაღალი ურბანიზებული და შესაბამისად ინდუსტრიული სარტყელი გვაქვს წარმოდგენილი. ასევე ურბანული თვალსაზრისით თქვენ შეგიძლიათ ახლა იხილოთ უკვე ეს წრიული დიაგრამა, სადაც ჩანს, რომ ძალიან მაღალ ურბანიზებულია და საქალაქო დასახლებები ძალიან დიდ ტერიტორიაზეა წარმოდგენილი თვითონ იაპონიის სახელმწიფოს ფარგლებში. და რაც თავარია, მე ვთქვი, რომ რესურსების მოძიება სჭირდება იაპონიას, მაგრამ ყველა ის დარგი, ეკონომიკური დარგი, რომლითაც არის ქვეყანა განვითარებული და ცნობილი, ეს არის მანქანათმშენებლობის მიმართულება, თანამედროვე ტექნიკის წარმოება, მათ შორის საბანკო საფინანსო საქმე, ყველაფერი უმეტესად ეყრდნობა უცხოურ ნედლეულს, მაგრამ საინტერესო რამ არის, ძალიან დიდ მოგებას ნახულობ სწორედ უცხოურ ნედლეულზე ნაწარმოები პროდუქციის ვაჭრობის შედეგად. და 2010 წლიდან იაპონია შეეცადა, რომ თავისი ელექტროენერგიის გამომუშავება დამოუკიდებელი, შედარებით დამოუკიდებელი გაეყადა და გადავიდა ბირთვული ენერგიის ატომურ ინდუსტრიაზე და სწორედ მოხდა ერთი რამ. კიდევ ერთი სირთულე. ქვეყანა მდებარეობს სრულიად განსხვავებული 4 მნიშვნელოვანი ტექტონიკური ფილის შესაყარზე, რაც ძალიან ხშირად იწვევს ძლიერ მიწისძვრებს, ცუნამებს და თავისთავად სწორედ აი ამ სირთულემ კიდევ ერთი სირთულე შეუქმნა ქვეყანას 2011 წელს ძლიერი მიწისძვრის დროს, როდესაც დაზიანდა ფუკუსიმას ძალიან დიდი ატომური ელექტროსადგური, რა თქმა უნდა მოხდა ძალიან სერიოზულად მასზე სამუშაოების ჩატარება, მაგრამ ყველა რიგითი ატომური ელექტროსადგური ფაქტობრივად გათიშეს და დღეს სულ რაღაცა 4%-ია, რასაც ატომური ელექტროსადგურებით გამოიმუშავებს ელექტროენერგიას ქვეყანას. ანუ შიდა რესურსი ისევ შეუმცირდა და უმეტესად ისევ დამოკიდებულია იმპორტზე და უცხოურ, რა თქმა უნდა, ნედლეულზე. მაგრამ საერთო ჯამში მოდით შევაჯამოთ. მე შევეცადე, რომ თქვენთვის დამენახვებინა ეს ქვეყანა ყველა იმ მიმართულებით, გამოვსულიყავით ტრადიციებიდან, გამოვსულიყავით ისტორიული მახასიათებლებიდან, გეოგრაფიული მახასიათებლებიდან, თქვენ შეგიძლიათ იფიქროთ
იმსჯელოთ ამ საკითხთან მიმართებაში და თავისთავად თქვენი დამოკიდებულება ჩამოგიყალიბდეთ და თუ მოგეცემათ საშუალება ეწვიოთ აი ამ საოცრად გამორჩეულ ქვეყანას. მე ახლა ამით მინდა რომ ჩვენი გაკვეთილი დავასრულო, დაგემშვიდობოთ, მშვიდობიანი დღეები გისურვოთ და შემდეგი ქვეყანა იქნება თურქეთი, ჩვენი მეზობელი, სტრატეგიულად მეზობელი და მნიშვნელოვანი სახელმწიფო. მომავალ შეხვედრამდე.